ნახოთ ახლა ეს ბოლო შეტევა. დააწყდა და გოლი! ბოლო წამებზე შეხვედრის პირველი ტაიმში. წამი დაჭირდათ, წამი იმისთვის რომ გამოეყენებინათ ეს სტანდარტული. სებისკვერაძე წავიდა, ზუსტი პასი ნიშნიანიძეზე, სებისკვერაძე! გოლ! წინვალე გოლი, რა კომბინაცია იყო! ულამაზესი კომბინაცია და ანგარიში ხდება ორი ქროლი. ეს მეტოქეებს. როზენბერგერი, შკოლნიკი, კოენი დაარტყა კოენმა პირდაპირ ხელებში და უპატაძე! გოლი, ბრავო, 3-0. 3-0 ვთქვით ჩვენ რომ კუპატაძეს გოლების გატანაც ეხერხება. წრეც დაარტყა სტადიონის ფერბელიც. მესამე გოლი უკვე მისია.